წარმოადგინე და როგორც წარს დგა თქვენს წინაშე ლიკუნა დოლიძე, აი ესეთი არაჩვეულებრივი სიმღერით, რომელსაც დრო გადის ქვია, ისე აღუღუნდება მისი ულამაზესი ხმა ჩვენს ტალღაზე. ლიკუნა, როგორ ახარ? კარგად, საგამომშვიდობისა. და მეცინება, მაგრამ არ დავა კონკრეტულ ფრაზე. ასე ფილტრს რომ გამომაცხადე და მე რო ეთერში მეგონა უკვე. არა, ეს ზანკაია, ვერი კარგია ეს სასახუმარო თამბავში. ესე იგი, ჩემო ძვირფასებო, ჩვენ ხო წინაპირობა გვაქვს, რომ სიმღერას უშვებთ ხოლმე და გამოდგა ლიკუნა დოლიძე და გავთიშე ეთერიდან და იქიდან რომ ვაიმე როგორ გამომაცხადე და ეგონა რომ ეთერში იყო, მაგრამ ძალბაგარი იყო. მე პრანჭული ვიჭები. რა თქმა უნდა, ოკე სალმები და მივე სალმები რადიოს. ძმა ძალიან მიხარია ყოველთვის. თქვენთან მოსვლა და ახლოს ლიკუნა, ახლოს. აი სტუდიაში ამ ახალ სტუდიაში პირველად ვარ და ძალიან მომეწონა რომ აი ესე პირდაპირ გიყურეთ ჩვენ. კეთილი იყოს შენი ფეხი ჩვენთან შემოგძალო. კეთილი იყოს შენი ფეხი. იხარე და იმ რა სხვა შორის წინა სტუმრობა ჩემს ძველ სტუდიაში იყო. ხო და აი ეს ზურგით ვიჯექი მე მაპატიე ბოდიში. ხარ ჯერ მოვიხადებო ბიჭო. სამაგერ და ხა პირდაპირ თვალებში გიყურეთ. ესე იგი ვერ მოგატყუე ფერაფერს. ლიკუნა, მთელი ამ პანდემიის განმავლობაში შენ არ გაჩერებულ ხარ, სულ შრომობ თუ სტუდიაში, თუ რეგულაციების დაცვით შენი ბენდი ყველანაირად და აი ესე ქართულ, აი როგორ ხერხდება ეს? აი მე მესმის რომ ძალიან დიდი ძალისხმევა ამასთან დაკავშირებით. ბევრი ხალხი გეხმარება ამ თემასთან დაკავშირებით. აი ეს ნაბიჯები სანამ გადადგა, ამდენი სირთულეები, აი როგორ მოახერხა ერთმა პატარა ლიკუნა დოლიძემ ეს ამბავი? ხო, რაც შეეხება სირთულებს, კი არის, რა თქმა უნდა, და დღემდე არის და ვცდილობთ ყველანაირად, ვცდილობთ არა ვიცავთ რეგულაციებს და ამიტომ გვაქვს იმის საშუალება, რომ რამოდენიმე დღე ვიმუშაოთ და ანუ უფრო მეტად განვითარდეთ და რაც შეეხება, როდესაც გაჩერებულები ვიყავით, ანუ ყველა გაჩერებული იყო ჩვენს მათ შორის, მაინც ვახერხებდით რეპეტიციებს, მაინც ვახერხებდით რაღაც ახალი სიმღერების გაკეთებას, ჩაწერას და რაღაცნაირად აი ესე ნაბიჯ-ნაბიჯ მაინც მივდიოდით და დღესდღეობით ასე თუ ისე ვმუშაობთ, ღმერთის წყალობით, მადლობა, რომ ჯერჯერობით გვაქვს ამის საშუალება და გვაძლევენ. თუმცა ხო, რა თქმა უნდა, რეგულაციებს ვიცავთ აუცილებლად და გამოგვდის. ნამდვილად გამოგვდის, იმიტომ რომ მე 1-2 ჯერ ვიყავი თქვენთან და ჩემი მეუღლე ისე შორს იჯდა, რომ აი ესე გადაზახილებით. კი, კი, ნამდვილად გამოგვდის და რა ვიცი, კი, ღია სივრცეში აუცილებლად. ეს ბედნიერება, ის ვერსიები, რომლებიც შენ გაქვს შექმნილი და გაკეთებული, ნუ ძირითადად ეს ალბათ შენგან მოდის, თუ უფრო ბენდის წევრებისგან მოდის? რა თქმა უნდა, მე პირველ რიგში ჩემ ბენდის ყველა წევრს მოვიკითხავ ძალიან დიდი სიყვარულით და მე არაერთხელ თქვი, რომ ძალიან მეამაყება და ამაყივა, რომ მათთან ერთად მიწევს მუშაობა. რამდენი ხანია ეს ბენდი არსებობს? ბენდი თვითონ არსებობს უკვე 2 წელია, ცოტა მეტი, მაგრამ ამ შემადგენლობით ვართ აი ეს პანდემიის დროს დავიწყეთ, ანუ მობილური შემადგენლობაა? ხო, კი. და რა შეეხება ბიჭებს, რა თქმა უნდა, ყველა ერთად მუშაობს ვერსიებზე და ბენდის ხელმძღვანელი არის ჩვენი ზურა მახნიაშვილი, რომელიც ყველაფერს ამას რაღაცა ის ერთად ფუთავს, კარგად, სწორად, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს მორგებული ჩემზე, ხო? შეიძლება იყოს, შეიძლება არა, ძალიან ბევრი ცნობილი სიმღერა გვაქვს, cover ვერსიები, ოღონდ ის ვერსიები, რომელიც ჩემზე არის მორგებული, იმიტომ რომ არ შეიძლება ყველა სიმღერა მოგიხდეს. ამიტომ უნდა გაკეთდეს ისე სწორად და შეიფუთოს და მომერგოს, რომ კარგად წარმოადგინო და რაღაც ესეთი კარგად გამოვიდეს. ნუ კარგად გამომივიდეს ნამღერი ყოველ შემთხვევაში. აუცილებლად კარგად უნდა გამოვიდეს. არის ბევრი მამაკაცის ნამღერი სიმღერა, რომელსაც მე მღერი ვარ და ვერასდროს ვერ წარმოვიდგენ. მაგალითად მე მღერი ვარ ჩიტო ბრიტოს. არა, ეს მღერი ვარ ჯანაიას. ჯანაია ჩვენ არის. ხო, რაღაც არის კიდე ესეთი სიმღერები, რომელსაც ხო მღერი. ანუ ფაქტურად იცვლება არანჟირება. ყველაფერი. კი, კი, ყველაფერი შეცვლება. ეს იდეები ვისგან მოდის? აი ძირითადად ბიჭებისგან და ზურას. ყოფილა შემთხვევა მაგალითად, ყოფილა ესეთ რაღაც არის ლიკას უთქია, იცი? აი ეს სიმღერა მინდა და ზურას უთქია, რომ იცი რა, არა, ეს სიმღერა. არა, კი, კი, რა თქმა უნდა. არ გადაბრიო. კი, არა, კი. კაფეში არ გაიტანა. არა, არა, იმიტომ რომ ამ საქმეში ჩემზე მეტად გამოცდილები არიან და რა თქმა უნდა, მათვენდობი ყველანაირად. ჩემი საქმეა ვიმღერო, შევასრულო და ლამაზად მივაწოდო მსმენელს. აი პატარა კაპრიზი მაინც ზურას გავთვალისწინებია. კი, ეხა რა თქმა უნდა, ყველა ვითვალისწინებთ ერთმანეთის კაპრიზებს და საერთო ჯამში ძალიან შეკრულები ვართ და მუსიკალურ კაპრიზებს ვლაპარაკობ კაცო. ხა, ნუ ხანდახან მაქვს ხოლმე გურული წამოვლებები. მე კაია, ბაი, კაიო, ჯახაში ნებულო. ნუ მიჩეულები არიან. არა, რა თქმა უნდა, შეთანხმებულები ვართ ყველა და ნუ იციან მათ მე რა მომწონს, მე ვიცი მათ რა მომწონს და რაღაცა ერთად გამოგვდის, მე მგონი გამოგვდის. მე რამდენი ვიდეოებს უყურებ ხო თქვენ, ლაივ ვიდეოებს, აი რეპეტიციებს
ვერსიებზეც რამოდენიმე ნახე, ხო, სულ აი ახლა მე როგორც მსახიობი და ალბათ ესეთი თვალის მქონე ადამიანი, მე ხშირად ვაკვირდები ბენდის წევრებს, რომლებიც აი რაღაცა ფრაზას რო გააკეთებენ, ახლა ეთყობა რო ეგ ვთქვათ იმპროვიზაცია, უი რა კარგია, რა კარგი და მე ცალი თვალი ჩესკენი ყურებიან, მოეწონა ლიკუნა, ზარ მოეწონა. კი, რა თქმა უნდა, ისეთი მუსიკოსები არიან დენჩი, რომ როგორ შეიძლება რომ არ მოგეწონოს საოცარი და კიდევ ერთხელ ამბობ, რომ აი ძალიან ამაყივარ და ძალიან მიხარია, რომ ამ ხალხთან ერთად მუშაობ და რა ვიცი, იმედი მაქვს, რომ დიდი ხანი ვიქნებით კიდე. აუცილებლად დიდი ხანი იქნებით. სხვადასხვა მე ერთ პატარა საიდუმლო მინდა გაგიმხილო, ჩემო კეთილო, რომ სანამ ესე იგი ეს ბენდი ჩამოყალიბდებოდა, ხო, და სანამ შეიკრებოდა, ესე იგი ამრიალად, მახნო ჩემთან იყო სტუმრად, თავის საქსაფონით, თავისი მეუღლით, სხვადასხვა. ხო და მაშინ თქვა, რომ ერთ ძალიან დიდ საქმეს ვაკეთებო, მითხრა და მე ვთქვა რა საქმეს ვაკეთებ, გეტყვიო, ძალიან მაგარ ადამიანსო ბენზო, მე ვთქვა სახელი და გვარი და აი მთელი გადაცემის განმავლობაში, ნუ ეთერს გარეთ იყო ეს საუბრები და ბოლოს როგორც იქნა დავზე ლიკუნას უკეთებთო ბენზო და აუ მე ხო და გამოუვიდა თან ძალიან. კი ბატონო, ძალიან კარგად. ლიკუნა, ჩემი გადაცემა ზუსტად აი იმითი არის ნიშანდობლივი, შეიძლება ითქვას, რომ ჩვენთან ცოცხალი შესრულებაა ხოლმე. ხო და აი რომელსაც შენ მეტყვი ორი ანგელოზი სიმღერა მაქვს აქ და რა ვიცი, რომელიც მოდი ნოსტალგიით დავიწყოთ. კი ბატონო. რომარცხელაძის ძალიან ცნობილს. აი კიდევ ერთი კაცის სიმღერა. შენაგაშერა მოიწონა. მორგებული ლიკუნაზე. ხო, არა, ეს სიმღერა ბენჩი არ მაქვს გაკეთებული, ეს ცალკე მაქვს გაკეთებული. არანჟირება ზაზა ხუბუკელაშვილს ეკუთვნის. და ძალიან დიდი მადლობა რომარცხელაძეს, ძალიან მეყვარს ეს სიმღერა და რაღაცა მინდოდა რომ არ არის ახლა არ გამახსოვს მე ეს სიმღერას კონცერტებზე, ანუ ჩემთვის ხო ის რაღაცა რო გიყვარს ძალიან და რო გინდა და ძალიან დიდი მადლობა რომას, რომ პირადად მან დამრთონება რომ მე მემღერა ეს სიმღერა და ახლა შეგისრულებ, არ ვიცი ჩემი ჯაღლეჯილი ხმით, მაგრამ ვეცდები, იმიტომ რომ სამი დღე ზედიზედ მუშაობდი და არ ვიმართლებ თავს, მაგრამ მაინც წინასწარ რაღაცა გურულები იყვნენ მაგას რეცეპტებს ხმა არ ამაქო. ლიკუნა, ეს ვერსია ძალიან ბევრსაა გაკეთებული, მაგრამ ისეთი როგორიც აი ესე ცეცხლის დამანთებელი გვარმა მაინც თავის იქნა გასაგებია, მაინც მე ნაკლებად რომ მომესო თავიდან ისეთი ლაით მოტივი შესვლა და შემდეგ უკვე გაჯასა, აი თუნდაც ეს ამბავი. და მე ლიკუნა ბენდის ეს ლაივ ვერსია, ეს ბენდის კლიანად ბენდის ჩანაწერია. კი, ლაივ ვერსია ბენდის ჩანაწერი არის, ეს ნენო რეკორდში გვაქვს ჩაწერილი. გვაჯისთან. გვაჯისთან, კი. მადლობა. აუცილებლად გვაჯის დიდ მადლობას კარგი თანამშრომლობისთვის და სხვა სხვა ბევრი ლაივ ვერსიებიც გვაქვს ჩაწერილი. უბრალოდ შემდეგ ვოკალი ვეღარ მოესწრო, იმიტომ რომ პანდემიას ნუ იმერებს დავჯექით სახლში. ხო, რა ვიცი, ამ ამბონი კაი გამოვიდა. მაგარი, ძალიან მაგარი, სხვადასხვა ეს სიმღერა, ეს ვერსია ჩემთან დაპრემიერდა და მადლობა შენ ამისთვის, იმიტომ რომ მადლობა, მადლობა კიდევ ერთხელ ლაიკ ბენს და მადლობა ზურა მახნიაშვილს. დაიხარე. ყველაზე მთავარი, ლიკა, ჩვენ ნუ ჩვენი ტალღა რა თქმა უნდა ჩვენი ჭეშმარიტად ქართული ჰანგით გამოირჩევა, მაგრამ შენ მე ვიცი რომ ვერსიები გაქვს უცხოური სიმღერებისც. არა, მე არ მღერი ვარ ბენჩი უცხოური სიმღერებს, უცხოური სიმღერების ვერსიები გვაქვს. რა უნდა, ოღონდ მღერის ჩემი და სალომე დოლიძე. ასე რომ სალომე რაღაცა გარკვეული პერიოდის სახლში არის, ნუ გარდა იმისა რომ პანდემია არის, კიდევ ის რომ არაერთხელ ვთქვი რომ პატარა ყავს შვილი, რომელიც, ნუ რომელსაც ახლა მარტო ვერ დატოვებს, ხო, თავის დავაც და ამიტომ ზა ისეთი კაი საქმის ემსახურება და აკეთებს, ნუ ანინე ჯერჯერობა. შურს ხარდახა. 4 წლის არის და თან ეს ბაღიც არ გაიხსნა არასდროს, რომ სალომე სამსახურს დაუბრუნდეს. აი ასე მდგომარეობაში ვარ, მაგრამ იმედი გვაქვს. კიკი, ნამდვილად იქნება. ხო, რა თქმა უნდა, ვერსიები არის. ყავდა ელენე ვახანი, არაჩვეულებრივი გოგო, ასევე ბენჩი, რომელიც სულ ახლახანს დედა გახდა და მოვიკითხავ დიდი სიყვარული. ხო, ჩვენ, მაგრამ ხო, აი ესე რაღაცნაირად და ნუ იმედია, რომ ყველაფერი დაალაგდება, ყველა სულ ამბობ, თავარია ვიყოთ ჯამრთელად, თავარია იყოს მშვიდობა და ყველაფერი წინ არის და ყველაფერი კარგად იქნება. მე ძალიან ოპტიმისტი ვარ. ჩვენ ძალიან ოპტიმისტები ვარ, წინა აღდგომის შემთხვევაში ჩვენი ტალღა ესე მოწოდების სიმაღლეზე არ იქნებოდა. ლიკა, რა მინდა კითხვა, ვთქვა სიტყვაზე, ნელ-ნელა მე მგონი მიდის ბოლოსკენ, იმიტომ რომ ენტონი ფაუჩის, ენტონი არ ქვია კაცო? ფაუჩი, ფაუჩი რა ქვია, რაგვარია? ფაუჩი ხო არა? ფაუჩი არა, სწორია. ფაუჩის ესე იგი რეცენზია წავიკითხე, რომ ზუსტად გაზაფხულზე პანდემია დასრულდება. აი ჯერ ეხა შე.
რა სახე ქონდათ? არა გჯერ ახლა შეიძლება. თან რომ ოპტიმისტი ვარ. უცბად გადაუსიხაზი ყველა. არა, რა თქმა უნდა დასრულდება, გაუმარჯოს ფაუჩის. ჩვენი კაცია მაგ. ჩვენი კაცია მაგ. იმრავლოს და იხაროს. ხო და ჩვენ გვაქვს კიდე რაღაცა სამომავლო გეგმები, მე როგორც ვიცი, შენ და მთელ შენ სასტავს. კი, კი, რა თქმა უნდა, ამაში აუცილებლად. ეხლა რო არ ვახსენო, ხო გამორიცხული, ხო იტყვი. ჩემი მეუღლე რო არ ყოდა, არა, პრიზ გამკეთე. მაცალე, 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 მე თუ აგიამბავი არ გავაკეთო ახანე, მე მოუკვდე მაშინ, ხო მოკვდე შენი ლაშა, აძამი. ტაში, ტაში. ტაში. აბარა. ხოხარე. ხოხარე. ასე. მახოს გამომარჯვეს. კი, კი, მართლაც მახვაკეთებს ამაში ყველაფერში. ძალიან, ძალიან მიხმარება და ძალიან ბევრი გეგმები გვაქვს. ალბომი მინდა ჩავწერო, გამოუშვა ჩემს ბენდთან ამას ლაივ ვერსიები. ძალიან მინდოდა რომ კონცერტი გაგვეკეთებინა, ესე წარდგენა ბენდის, მაგრამ ნუ ჯერჯერობით ვიცით რომ კონცერტები არ კეთდება, არაფერი არ, ნუ ეს ივენთები და ასე რომ იმედი გვაქვს რომ მალე დაიწყება და აუცილებლად ამასაც გავაკეთებ, მინდა კონცერტი გავაკეთო. ეს ჩემი დაბადების დღისთვის მინდოდა, გეკნავდი, მაგრამ ნუ არ გამოდის, მაგრამ არაუშავს, კაცო, გამოვა. გამოვა, აუცილებლად გამოვა. გვაქვს მუშაობ საკუთარ რეპერტუარზე. მე ძალიან ბედნიერი ვარ და მიხარია რომ ჩემი ბენდის წევრები არა გარდა იმისა რომ ძალიან ნიჭიერი მუსიკოსები არიან, საკუთარ სიმღერებსაც ქმნიან. რა მაგარია? აი სიმღერას რომელსაც ვაპრემიერებ, მე ამაზევის, ხო, ამასე შემდეგ ვისაუბრებ. აი ზუსტად 5-10 წუთში. ხო. აი სიმღერაც ჩემი ბენდის წევრის არის, ასევე ანუ წერენ სიმღერებს, ძალიან მიხარია და ვცდილობთ რომ ჩვენი საკუთარი გქონდეს. რა, იმიტომ რომ ეს ყველაზე დიდი ფუფუნებაა მომღერლისთვის. ძალიან კარგი არის ეს ვერსიები, ეს cover ვერსიები, ეს ძველი ქართული სიმღერები, საოცარი სიმღერები, რაც დაწერილია და რაც იწერება, მაგრამ მაინც საკუთარია და ეს არის. კი ბატონო. ყველაზე კარგი მომღერლისთვის. მახაზის კიდევ ერთხელ მოიკითხავ, იმიტომ რომ ძალიან თბილი და ძალიან კარგი ურთიერთობა ჩამოყალიბდა ჩემსა და მას შორის, ალბათ იმიტომ რომ ერთი კუთხის შვილები ვარ და იხაროს და იმრავლოს მისმა გვარმა, ჯიშმა, ოჯახმა, მონაგარებამ და კარგადო და ასე. აი, აი. და მეორე ლაივ შესრულება მინდა ხო, თუ შეიძლება. ეხლა მე კიდევ ერთ ძალიან ლამაზ სიმღერას შევასრულებ. ესეც ის ნარნარას, მე ეს სიმღერას ნარნარას სიმღერას ეძახ. ეს სიმღერა არის ჩემ მეგობრის და სხვა შეძან ბევრი წლის წინ დამიწერა და თვითონ ეს გოგო არის უნიჭიერესი ადამიანი, არაჩვეულებრივ სიმღერებს წერს. თვითონაც არაჩვეულებრივად მღერის და ემიგრაციაში არის ძალიან ბევრი წელი, თუმცა იქ იმსახურება თავის საქმეს და მე ნონა მულაძეს მოვიკითხავ დიდი სიყვარულით და სიმღერისთვის. აი, ხო, ლიკუნა, ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ მოიცალე, მართლა მოიცალე, იმიტომ რომ მე ვიცი შენი გრაფიკი, მე ვიცი ესე დატვირთულობა ამ ხელად. თქვენთვის ყოველთვის ძალიან ისე მიყვარხართ და ისე მიხარია ყოველთვის აქ მოსვლა. ჩვენ ძალიან გვიყვარხართ. ასე რომ სულ დიდი სიამოვნებით. იმრავლე და იხარე. ეხა ყველაზე მთავარი, ხო, ხვალეს ანდრექსას წარმატებები. ხო, აუცილებლად. ჩემი ძმა, ეგ ფავორიტია ჩემი. ჩემი ანდრექსა, რომელიც იძახის დილამშვიდობისა და ასე შემდეგ. ხო, გამოვასწორეთ ბითო. ბითო. არა, არა. წინსვლა აქ და ჩვენი ძმა არის და ჩვენი მაგარი კაცია. მაგას ენაცვალოს ლაშაბიძემ. და გემრიელი ლუკმა, ლიკა, რომელიც ფაქტიურად აი მიზანი იყო აქ რომ მოხვედი ჩვენთან ახალი სიმღერის პრემიერა. ვისია ეს სიმღერა, როგორ შეიქმნა, როგორ დაიბადა? სიმღერა ეს დღე, ასე ქვია სიმღერას, რომელიც აი როგორც აღნიშნე, რომ ჩემი ბენდის წევრები გარდა იმისა, რომ საოცარი მუსიკოსები არიან, ძალიან კარგ სიმღერებს წერენ, თქო, ეს არის ჩემი ბენდის წევრის დათო აზირაშვილის სიმღერა. თავიდან იყო დუეტი მე და სალომე მღეროდით სიმღერას. ესეც სხვა შორს მე მგონი 2 წლის წინ დაიწყო ამ სიმღერაზე მუშაობა ჩაწერა, კი, კი. და ნუ შემდეგ უკვე რაღაცნაირად გადაკეთდა, ისევ რაღაც სურა ჩაერთო, ყველა ჩაერთო და ჩაიწერა სიმღერა თავიდან. ტექსტი ეკუთვნის მანანა გურგენიძეს, დიდი მადლობა მანჩოს. და როგორც თქვი, სიმღერის ანუ სიმღერა ეკუთვნის დათო აზირაშვილს. ძალიან დიდი მადლობა დათოს ამ არაჩვეულებრივი სიმღერისთვის. ეს არის პირველი საერთო სიმღერა, ანუ ბენდთან რაც გავაკეთე, საკუთარ
გულისხმობ, რაც არის ჩემი და ძალიან მიხარია, რომ დღეს ვაპრემიერებ. ფიქრობ, რომ მოეწონება მსმენელს, იმიტომ რომ რაღაცა იცი როგორი ტექსტი აქვს, ლექსი აქვს პროცესში, რაღაცა ცხოვრება მშვენიერია, მიუხედავად დღევანდელი. მაინც ცხოვრება მშვენიერი არის, თუმცა სიმღერას ქვია ეს დღე. და რა ვიცი, ფიქრობ. ასე ძალიან მიუხედავად დაქცეული ცხოვრება. ვინ ცხოვრება მშვენიერია და ვაპირებთ, რომ კლიპი გადავიღოთ ამ სიმღერაზე. გვაქვს გეგმები, უბრალოდ კლიპს რომ გადავიღებ, აუცილებლად დავაპრემიეროთ, ხო? რაღაცა ეს პრემიერები და ამბები ჯერჯერობით. ხო, ღია სივრცეში. ხო, რა ვიცი, გავიგა. გავიყინე. კაცო, გაზაფხულზე, გაზაფხულზე. არა, გაზაფხულამდე გეგმავთ, რა თქმა უნდა. მოკლედ აი ესე მოგიტანეთ ახალი სიმღერა, ძალიან ისეთი კარგი, მხიარული, ლაღი, ვფიქრობ, რომ რაღაც უნდა მოეწონოს. აუცილებლად მოეწონება ჩვენს მენელს. რა ვიცი, აი. ნახოთ, ნახოთ. გაიხარე ლიკა, ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ მოიცალე, ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ ყოველთვის გვათამამებ შენი ახალი კმნილებებით და ახალ-ახალი, აი ესეც ძალიან დიდი სიახლეა, როდესაც შენ შენს ალბომს აპირებ და ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ მეორე თუ მესამე ნაბიჯია იმისათვის, რომ შენი გქონდეს უკვე, აი შენზე შექმნილი ნაწარმოები. ლიკა დოლიძე, ეს დღე საოცარი არაჩვეულებრივი სიმღერა, რომელიც ნამდვილად შეგაყვარებთ თავს, რომელიც ნამდვილად მოგაწონებთ თავს და ნამდვილად მონად გაგხდით იმ ტალღისა, ნამდვილად მონად გაგხდით იმ ტალღისა, რომელსაც არ დაიდარდო ქვია. მე კი მისი წამყვანი ლაშარაფიშვილი გაყვარ, ხედა გურულები რა ფერი თავმდობლები ვართ. ძა ჯვარიწერი დავაკაკონოთ. მადლობა ჩემო კარგო, მადლობა მოწვევისთვის, მიყვარხართ მე თქვენ და რა ვიცი, ყველაფერ ყველაფერს კარგს და საუკეთესოს გისურვებთ. წარმატებები და წარმატებები არ გაკლეთ რეიტინგი მის მომენტეს, მაგრამ მაინც, მაინც. იხარე იმრავლე ლიკონა, ბატონებო და ქალბატონებო. ნახვამდის, ესე იგი, ბატონებო და ქალბატონებო, ლიკა დოლიძე, საოცარი სიმღერით ეს დღე. მე კი გემშვიდობებით ხვალ დილამდე, ხვალ დილით, სისხამ 9 საათზე შევხვდებით ერთმანეთს. ეს კი საოცარი ჰანგია, მიდი ლიკონა.